მიმართი კუთხის წვეროდან თუ გავავლეთ მედიანას, ბისექტრისას და სიმაღლეს, მაშინ ვადგენთ, რომ ბისექტრისა კუთხეს, სიმაღლეს და მედიანას შორის ყოფს ორტოლ ნაწილად. ამის გათვალისწინებით გეომეტრიაში შეგვიძლია გეომეტრიული ამოცანები ავახსნათ უფრო მოკლე ხერხით. ნახაზის მიხედვით მოცემული გვაქვს მართკუთხა სამკუთხედი ABC. კუთხე ABK ტოლია კუთხე KBC-ს, რადგან ეს არის ბისექტრისა. AD ტოლია DC-ს, ეს არის მედიანა. კუთხე AEB ტოლია კუთხე AEB ტოლია კუთხე BEC-ს, ეს არის სიმაღლე. მართკუთხა სამკუთხედში კუთხე ABC არის 90 გრადუსი. უნდა დავამტკიცოთ, რომ კუთხე EBK ტოლია კუთხე KBD-ს. მართკუთხა სამკუთხედ ABC-ში ავღნიშნავთ, რომ კუთხე BAC ტოლია X-ის. შესაბამისად, კუთხე ACB ტოლი იქნება 90 გრადუს მინუს X-ი. მართკუთხა სამკუთხედ ABE-ში კუთხე ABE ტოლი უნდა იყოს 90 გრადუს მინუს X-ი. კუთხე ABK ტოლია კუთხე KBC-ს და ტოლია 45 გრადუსისა. კუთხე EBK ტოლია კუთხე ABK-ს გამოკლებული კუთხე EBA და კუთხე EBA და ტოლი იქნება 45 გრადუს მინუს 90 მინუს X. ვიღებთ X მინუს 45 გრადუსი. AD ტოლია DC-ს და ტოლია DB-ს, რადგან ვიცით, რომ მართკუთხა სამკუთხედში მართი კუთხის წვეროდან გავლებული მედიანა არის ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლი, რაც დაფიქსირებული გვაქვს აი აქ. სამკუთხედ BDC-ში BD ტოლია DC-ს, ესე იგი აქ დავადგენთ, რომ კუთხე DBC ტოლია კუთხე BCD-ს და უდრის 90 გრადუს მინუს X-ი. კუთხე KBD ტოლია KBC-ს გამოკლებული კუთხე DBC და ტოლია 45 გრადუს მინუს 90 გრადუს მინუს X. ანუ X მინუს 45 გრადუსი. ესე იგი, კუთხე EBK ტოლი იქნება კუთხე KBD-ს და იქნება X მინუს 45 გრადუსი. ანუ რისი დამტკიცებაც გვაქვს.